მოგლობით 50 წლის წინ პაპაჩემა ჩამოიტანა ორი დანადგარი. ეს იყო საჩეჩი და საპენტი დანადგარები, მატყლის გადასამუშავებელი დანადგარები. მთელი ბავშვობა ვუყურებდით მე და ჩემი და როგორ მუშაობდა ბებია ჩემი ამ საქმიანობაზე. დაინტერესებული ზოგადად მე და ჩემი და ბავშვობიდან ვიყავით ხელოვნების მხრივ. 16 წლის განმავლობაში მუშაობდით თექაზე, თუმცა პანდემიის გამო შევჩერდით. თბილისიდან ჩამოვედით მე და ჩემი და სახლში საგარეჯოში. როდესაც მოდიოდნენ შეძენის მსურველები, გვეუბნებოდნენ მუშაობდა თუ არა დანადგარები, მუშაობდა თუ არა სამკერვალო და უკან ვაბრუნებდით, რადგან არ ვიცოდით ახლა ჩვენ ეს ყველაფერი როგორ გაგვეკეთებინა და რაღაც პერიოდის მერე რო დავფიქრდით, სახლში ჰქონდა ეს დანადგარები, გვინდოდა უბრალოდ რომ გვემუშავა. ძალიან დიდი ხნის საქმე იყო ეს ყველაფერი და არ გვინდოდა რომ რაღაც წყალში ჩაყრილიყო ბებია ჩემის და პაპა ჩემის შრომა და მე დედა ჩემმა და ჩემმა დამ დავიწყეთ აქტიურად პანდემიის პერიოდში ამ ყველაფერზე მუშაობა. პირველი ნაბიჯები იყო რომ ქსოვილები წავედით ვიყიდეთ, მატყლი ვიყიდეთ, შევკერეთ პირველი საბანი. ძალიან კარგად მახსოვს როგორ კერავდით, როგორ ძნელი იყო ეს ყველაფერი, თუმცა ჩვენ შევძელით ნამდვილად და იმაზე კარგს ვაკეთებთ დღეს, ვიდრე შეიძლება წარმომედგინა. ძალიან ბევრი საქმე როგქონდა, ვიფიქრეთ დავიმატებდით ხალხს და ავიყვანეთ ორი ადამიანი, ორი ქალბატონი დავასაქმეთ. ერთი მუშაობს უშუალოდ საკერავთან, სამკერვალოში და მეორე დანადგარებთან მუშაობს. ძალიან კარგი ხარისხის ქსოვილები გვაქვს თურქეთის წარმოების, ბამბის ქსოვილები არის და ადგილობრივი ადამიანისგან ყიდულობთ მატყლს, რომელიც ძალიან კარგ ხარისხის მატყლს გვაძლევს. ჩვენ ორიენტირებულები ვართ, რომ ხალხს შევთავაზოთ ძალიან კარგი ხარისხის პროდუქტი. მე და ჩემმა და გადავწყვიტეთ რომ შეგვექმნა Facebook გვერდი და გარდა ადგილობრივი მომხმარებლებისა მოგვეზი და მომხმარებლები Facebook-ითაც. გამართლა ამ ყველაფერმა და ნამდვილად ძალიან ბევრი მომხმარებელი მოგვევიდა და სხვა რეგიონებიდანაც. საკმაოდ დიდი დაინტერესება აქვთ ჩვენს მიმართ, თუმცა ამ ეტაპზე ვერ ვახერხებთ მიწოდებას ყველგან. ჩვენთან ყველაფერი იქნება ხელით, ეს არის ლეიბი, საბანი, თუ ბალიში, ყველაფერს ვაკეთებთ აბსოლუტურად ხელით, ძველებური სტილით, ძველი მეთოდით. რა თქმა უნდა, გვაქვს სურვილი ძალიან დიდი გაფართოების, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ გვესაჭიროება დანადგარი. ეს არის საბნების და მატრასის დამცავი ლეიბების შესაკერი დანადგარი, რომელიც უნდა ჩამოვიტანოთ ჩინეთიდან. აქ ადგილზე არ მოიპოვება, არ იყიდება. და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ ეს დანადგარი მოხვდეს ჩვენთან, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი შრომა გვიწევს დღეს, რომელიც შეგვიმსუბუქდება და რაც მთავარია, უფრო დიდი წარმოებაც გვექნება, დასაქმებაც გვექნება და უფრო დიდ მასშტაბზე გავალთ საქართველოში მაინც ამ ეტაპზე. ჩვენი სამომავლო გეგმა არის ის, რომ გვქონდეს საკუთარი მაღაზია, სადაც იქნება ჩვენი პროდუქტი გაყიდული. ეს იქნება ადგილზე თვითონ მასალის ნახვა, შეკერილი პროდუქტის ნახვა. ძალიან დიდი მოთხოვნა გვაქვს, როგორც საგარეჯოში, ასევე თბილისში. ბევრი ადამიანია, რომელსაც სურს, რომ გქონდეს მაღაზია